საუკუნეების განმავლობაში სპარსეთი, რომელიც უძლიერესი სახელმწიფო იყო, სასანიანთა იმპერია, ძლევამოსილი, რომელიც ჩიშის არსებდა სახელმწიფოებს, ძალმომრეობდა მათზე, მათ შორის საქართველოსაც, სომხეთზეც და ალბანეთზეც, აი ტერიტორიაზე, სადაც აზერბაიჯანელები ცხოვრობენ, ანუ მთელს ამიერკავკასიაზე, რასაც ჩვენ ამიერკავკასიას უწოდებთ, აი შუშანიკის წამებაში და რამდენი მოწამეა, ხო? რაც იცით თქვენ და რის შესახებად ჩვენ ძალიან ფრაგმენტულად მოგახსენეთ პირველი მოწამე ვინც არის საქართველოში ქრისტეს ერთგულებისა და სიყვარულისათვის პირველი მარტვილი ეს არის რაჟდენი პირველ მოწამე ამიტომ ეწოდება რომ ცეცხლთაყვანისმცემელთა მიერ ეწამა სპარსელების მიერ თვითონ სპარსი საქართველოში გაქრისტიანდა შეიყვარა ქრისტე და საქართველოს მთელი თავისი არსები და ქრისტეს ღალატ საკუთარი სიცოცხლის გაწირვა და დათმობა ამჯობინა ევსტატი მცხეთელი რომლის შესახებაც ყველას მოგვეხსენება იგივე შუშანიკი დედათა შორის პირველი მოწამე აგრეთვე ცეცხლთაყვანისმცემელ სპარსელთა მიერ არის არსებითად ის დაწამები ვარსქენის ხელით ასურელ მამათაგანი აბიბოს ნეკრესელი ეს რაც ვიცით და რაც არ ვიცით რამდენმა უარი თქვა ცეცხლთაყვანისმცემლობაზე ნაწილი მნიშვნელოვანი იღებდა ამ ცრუ სარწმუნოებას და სულიერად იღუპებოდა. მიუხედავად ამისა, იაკობ ხუცესის გენიალურობა და ჭეშმარიტი ქრისტიანობა, საგნებისადმი, მოვლენებისადმი ობიექტური დამოკიდებულება იმითაც გამოიხატება, რომ აი ამ ნაწარმოებში, რომელსაც შუშანიკის წამება ქვია, ორი სპარსია გამოყვანილი და ორივე დადებითად ყავს მას დახასიათებული. ანუ ჭეშმარიტებას სიმართლეს ის არ ღალატობს. გახსოვთ ვინმე იყოს სპარსი ვინმე კაციო ხო აი ამ შუშანიკის წამებიდან თავდაპირველად ჩვენში როდესაც ის ჩნდება ერთ-ერთ ეპიზოდში უარყოფით ემოციებს იწვევს მაგრამ შემდგომ უკვე უდიდესი მოწიწებით მოგზალებით პატივისცემით განიმშვალება შუშანიკის მიმართ და ეუბნება ვარსკენს რომ შენგან განიდებულია შენი ცოლიო და ნურასა ფიცხელსა სიტყვასა ეთქვი რადგან დედათა ბუნებაო ფაქიზიაო ძალიან სათუთიაო სულ ქართულად ასია ეს სიტყვა ათქვა დედათა ბუნება იწროარს ამ სიტყვაზე იწროზე ძალიან ბევრი კამათია მაგრამ მე ვეთანხმები იმ განსაზღვრებას იმ განმარტებლებს რომლებიც საუბარ რომ ძველ ქართულად ეს იმ კონტექსტიდან გამომდინარე სწორედ ამას ნიშნავს ძალიან ფაქიზი და სათუთი ამას ამოს სპარსი ადამიანი ვის მიმართ ქმრის მიმართ რომელიც ასე სასტიკად ექცევა სამჯერ სასტიკესად გვემა ხო შუშანიკი თავის ცოლს რომელმაც 4 შვილი გაუჩინა და რომელიც ქრისტიანთა ოჯახში იყო აღზრდილი და ბოლოს სთხოვს რომ თუ შესაძლებელია და საოცარად წერია რომ გულხურვალეთ სთხოვდაო იაკობ ხუცესი ამბობს ვარსკენს რომ საკვრელებისაგან ანუ ბორკილებისაგან გაეთავისუფლებინო ბორკილები ედო ფეხებზე და კისერზე წარმოიდგინე და მთელი ცხოვრება უნდა ეტარებინა და იმდენად გულხურვალე იყო ეს თხოვნა ამ სპარსი კაცისა რომ ვარსკენმა შეუსრულა ეს თხოვნა და გაათავისუფლა ერთი საკვრელისაგან და ერთისგან განთავისუფლებაზე თვითონ შუშანიკმა თქვა უარი ასევე ჩდება ერთი ქალი სპარსი მოგვი რომელიც დასნეულებულია მიდი შუშანიკთან რომელსაც ამ დროს უკვე ღვთისაგან მინიჭებული აქვს ყურნების ნიჭი და ეს წმინდანობის ერთ-ერთი დამადასტურებელი ნიშანია და შესაწყვის ჩევა დარიგებებს აძლევს ამ ხალხს დალოცავს აკურთხებს შუშანიკის ლოცვამ უკვე უდიდესი ძალა შეიძინა ჩვენ სამწუხაროდ დრო არ აგვაქვს იმდენად ღრმა არის ეს ნაწარმოები მრავალშრიანი იმდენი ქვეტექსტია ამ ნაწარმოებებში და როდესაც ღრმად შედიხარ ფაქტობრივად განეფინები მთელ საქართველოს ისტორიაში რაც მეტად უღრმავდები მით უფრო მეტი სიღრმეები და შრეები ჩნდება მასში არ არის ისეთი ზედაპირული როგორც აი სახელმწიფოებშია და ზოგიერთ გარჩევა განმარტებებშია ეს წარმოდგენილი თუმცა
არიან დიდებული სპეციალისტები, რომლებიც შესანიშნავად განმარტავენ, იკვლევენ უზარმაზარი ლიტერატურა არსებობს შუშანიკის წამების შესახებ. ერთმანეთზე საინტერესო უამრავი ნაშრომია დაწერილი ჩვენი ფილოლოგების, ისტორიკოსების მიერ. და ეს ხალი, სპარსი ხალი მიემგზავრება შემდეგ იერუსალიმში, ანუ შუშანიკის ჩევადარიგებას ასრულებს, განკურნებული ჩამოდის და სადღაც კი არ მიემართება, არა შუშანიკთან მოდის და მადლობას უხდის მას, მადლობას შესწირავს. და განა ბევრი ადამიანი გეგულებათ ისეთი, რომ თავის კეთილის ყოფილს იმ სიკეთისათვის, რასაც უკეთებს, მადლობა შესწიროს. თქვენ ხო გავხსოვთ სახარებიდან იგავი ქრისტე მათი კეთროვანი რომ დაინახა, ათივე განკურნა, გახარებულები გაიქცნენ. ერთ რაღაც მნიშვნელოვანი გაახსენდა. დაბრუნდა, შეურდა ქრისტეს და მადლობა შესწირა მას. და ქრისტე იმ ადამიანების გასაგონად, ვინც იქ არიან და მთელი კაცობრიობის სწავლებისთვის ასეთ კითხვას სვავს. განა დანარჩენი 9 არ განიკურნა? ისინი ხომ განიკურნენ, მაგრამ მადლობა არ შესწირეს უფალს. ეს მადლობა ღმერთს კი არ სჭირდება, ღმერთს მადლობას ეთქვი თუ არ ეთქვი, ღმერთს არც რამე ემატება, არც არაფერი აკლდება, იმიტომ ღმერთი არის სრული სისავსე. ის არაფრის ნაკლებობას არ განიცდის, მაგრამ უმადური ადამიანი ადრე თუ გვიან ღვთისგან განდგომილებამდე მიდის. აი იმ უმადურმა ადამიანებმა, რომლებიც ფიზიკური კეთრისგან განიკურნენ ქრისტეს მიერ, მიატოვეს ქრისტე და მთელი ცხოვრება ქრისტეს გარეშე გაატარეს. ანუ არ ცხოვრდნენ ის ადამიანები. ეს ადამიანი კი უნდა ვიგულისხმოთ, რომ ქრისტესთან დარჩა და იმ მადლიერების ჯნობა, თვითონ სიტყვა მადლიერებაც ხო მადლს უკავშირდება, უმადური, ანუ უმადლური ადამიანი. ადამიანი, რომელსაც მადლიერების ჯნობა არ აქვს, მადლი არ აქვს ღვთისა იმ ადამიანს. რამდენი სიკეთეც არ უნდა გაუკეთო, მაინც უმადურია. უკმაყოფილოა და შეიძლება ისიც ვერ გაპატიოს, რომ შენ სიკეთეს უკეთებ მას. ესეც აბოროტებს არიან ესეთი ადამიანები თქვენ ცხოვრებაში ალბათ მრავლად შეხვედრიან, მაგრამ ამან ჩვენ რა თქმა უნდა ხელი არ უნდა აგვაღებინოს სიკეთის კეთებაზე. ჩვენ მაინც უნდა გავაგრძელოთ სიკეთის კეთება, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ადამიანი რამდენ სიკეთესაც არ უნდა აკეთებდე ადამიანებისათვის წრფელი გულით და უანგაროდ ამ სიკეთეებს შენი თავისთვის აკეთებ. იმ დროს, როდესაც სიკეთეს სიკვდს შენს თავზე არ ფიქრობ, ბუნებრივია. მაგრამ ღმერთის მიერ ეს საუნჯე, ეს უზარმაზარი სალარო, რომელიც შენს მიერ აღსრულებული სიკეთეებისაგან შედგება და გროვდება, ღვთის წინაშე არ დაგეკარგება და გარდაცვალების შემდეგ, როგორც აპოკალიფსის წიგნში წერია, კვალდაკვალ თან წაყვება და ეს საქმეები გიშუამდგომლებენ შენ ღვთის წინაშე და შენთვის შენს მაგივრად იღაღადებენ. ესე იგი, აი ამ სპარს ადამიანს გუნდა ღირსების ცნობა. მოგიხსენებათ, ჩემო ძვირფასებო, რომ ჩვენი ერის ისტორია, ხშირად ვამბობთ ხოლმე, არის წამებულთა და წმინდანთა ისტორია. მათი ისტორია ვიცით, მათი ბიოგრაფიები ვიცით, მათ სახელებს ატარებენ, ხო, ადამიანები. მაგრამ ხშირად უცნობია იმ ადამიანთა ღვაწლი, რომელთა წინაშეც ეს წმინდანები აღიზრდებიან. ჩვენ ყავდა ძალიან ბევრი ისტორიული პიროვნება, დიდი ისტორიული პირები, საერო პირები ვიცით, მაგრამ აი ესეთი ადამიანები, როგორც არ შუშა, მის შესახებ ძალიან მწირი ინფორმაცია ჰქონდა გარკვეულ დრომდე. მაგრამ თანდათანობით მისი პიროვნების შესახებაც უკვე უამრავი რამ იწერება და ბევრი რამ ცნობილი ხდება ჩვენთვის. ესე იგი, არ შუშას შესახებ რა არის ნათქვამი შუშანიკის წამებაში. დღეს ძირითადად შევეცდებით ჩვენ, აი მე მინდოდა გადაწყვეტილი ქონდა ამით დაგვემთავრებინა ჩვენი საუბარი, ესე იგი ვისაუბროთ არ შუშას შესახებ, ქონდა თუ არა უფლება შუშანის განშორებოდა თავის მეუღლეს, ანუ ვარსკეთს, როგორც ქრისტიანს, ეს საკითხი მწვავედ და ასე ვთქვათ აქტუალურად დგას სამეცნიერო ლიტერატურაში და მინდოდა მესაუბრა იმის შესახებ, რას ნიშნავს ეს, რაც ზარავს ადამიანს, რომ აი თქვა შუშანიკი მატლს იღებს თავისი სხეულიდან და აჩვენებს სასულიერო პირს. რაც წარმოუდგენელი და დაუჯერებელია, ხო, ჩვენი დღევანდელი ადამიანებისათვის, მათ შორის ეკლესიური ადამიანებისათვის,
აი ამის შესახებ მინდოდა მესაუბრა, ჩვენ რა თქმა უნდა ვერ მოახერხებთ ვისაუბროთ იმის შესახებ. მე ალბათ თუ ღმერთი შემეწია, მინდა დავწერო წიგნი შუშანიკის წამებაზე, აღთვალებული ვარ ამ წმინდანით ბოლო 2 წლის განმავლობაში. ვისაუბრო იმის შესახებ, თუ რას აკეთებდა შუშანიკი 6 წლის განმავლობაში სენაკში, ერთი სარკმელი ჰქონდა და ისიც ამოგმანა სიბნელეში. აქ მშრალად და მოკლედ წერია, ლოცულობდა, მარხულობდა 50 დღის განმავლობაში, როცა დიდმარხვის დღეები იყო, მთელი 6 წლის განმავლობაში არ ჭამდა, არ ცვავდა, მხოლოდ ზიარების წმინდა ნაწილებს იღებდა კვირაში ერთხელ, თითქმის არც ეძინა, არც დაწოლილა, არც დამჯდარა. აი დღევანდელი ადამიანი ერთი დღეც როა სახლში მარტო ვერ ძლევს, აი ტელეფონები, მობილურები, ინტერნეტი, ვიღაცებს ელაპარაკება, რაღაცებს წაიკითხავს, ხო? და შეუძლებელია მისთვის მარტო ყოფნა, მარტოობას განიცდის და შუშანიკი 6 წლის განმავლობაში რას აკეთებდა სენაკში და როგორ ცხოვრობდა და როგორ მიაღწია იმ სიწმინდეს, რომლის ძალითაც ის უკვე უამრავ ადამიანს კურნავდა, მის კურთხევას და ლოცვას უდიდესი ძალა ჰქონდა და მიაღწია იმ სიწმინდეს, რისი მიღწევაც უნდა იყოს მიზანი თითოეული ჩვენთაგანის ცხოვრებისა. რას ნიშნავს ლოცვა და მარხვა? ხშირად არის აქ ნახსენები, რომ ხშირად ტირია, განსაკუთრებით ხშირად ტირის შუშანიკი. რა მნიშვნელობა აქვს ცრემლებს? კარად სამეფოდ წარემართა ვარსკენ პიტიახში, აი აქ არის ნახსენები, ძეი აღშუშაისი, რამე თუ პირველ რიგიცა იყო ქრისტიანი ნაშობი მამისა და დედისა ქრისტიანეთა. ესე იგი, მხოლოდ დადებით კონტექსტშია მოხსენიებული არშუშა ყოფილა, ეს ვარსკენი ყოფილა ქრისტიანი მშობლების და ამაზე მაღალი ეპიტეტი ადამიანს უწოდო ქრისტიანი არ არსებობს. ქრისტიანი იყო თავისი დედითაც და თავისი მამითაც. შემდეგ სადაც არის ნახსენები არშუშა, აი შუშანიკი როდესაც მიმართავს ვარსკენს, ხო გახსოვთ? მამამან შენმან, ესე იგი არშუშამ აღმართნა სამარტვილენი, ანუ წმინდანთა წამებულთა სახელზე სამლოცველოები და ეკლესიანი აღაშენნა და შენ მამისა შენისა საქმენი განხუნენ, ანუ შემილწე, გადააგვარე, გამრუდე და გაუკუღმართე, ანუ სხვა გარდააქციე კეთილნიმისნი, ანუ ყველა მისი სიკეთე. მამამან შენმან წმინდანი შემოიკრიბა, ანუ ქრისტიანები შემოიკრიბა სახითვისა, ანუ თავის სახლში, ხოლო შენ დევნი შემოიყვანე. დევნი აი ამ ზოროასტრიზმის მიხედვით ეწოდება, რასაც ჩვენ უწოდებთ დემონებს, ანუ ბოროტსულებს, ანუ იმ მოძღვრებას იგულისხმება ჩვენთვის ეს მნიშვნელოვანი სიტყვა ინფორმაციას გვაძლევს, ანუ მესიჯს გვიგზავნის იაკობ ხუცესი, რომ შუშანიკი იმ სრულ მოძღვრებას ძალიან კარგად ისრომდა, იმიტომ რომ ესე იგი მან წლების განმავლობაში, მრავალი წლის განმავლობაში გააჩინა რა 4 შვილი ვარსკენისგან ცხოვრობდა რა თავისი მეუღლის გვერდით, იცოდა რამდენად განრუდებული იყო უკვე ვარსკენის ცნობიერება და ის გარდაწყვეტილება, რომელიც უცბად კი არ მიიღო, რომ გამაზდიანებული იყო, არამედ წლების განმავლობაში ჰქონდა აი ოჯახური სიტუაცია, რომ წარმოვიდგინოთ, ხშირად დავა რა არის ჭეშმარიტება, რომელია ჭეშმარიტი მოძღვრება, მაგრამ ამ ყველაფერს ისი აღწერს იაკობ ხუცესი, რომ ამ ტექსტის მიღმა ჩვენ ეს ქვეტექსტი უნდა დავინახოთ, რომ ეს ნამდვილად ასეა და ჩვენ უნდა წარმოვიდგინოთ ჩვენი შემოქმედებითი წარმოსახვით და ჩვენი შემოქმედებითი ფანტაზიით. იაკობ ხუცესი ლაკონურად გვაწვდის ყველაფერს აბსოლუტურად, რაც შუშანიკის წამებასთან არის დაკავშირებული, მაგრამ ცდილობს ამავე დროს ჩვენ მისი თანაშემოქმედი რო გავხდეთ. ანუ ჩვენც მივიღოთ მონაწილეობა იმის გააზრებასა და წარმოდგენაში, რაც თვითონ იაკობ ხუცესმა არ დაგვიწერა. ანუ ჩვენ გვენდობა, რომ კარგი მკითხველები ვიქნებით და ბევრ ამას ჩვენ გავიაზრებთ. ხო, მან ღმერთი ცათა და ქვეყანისა აღიარა და რწმენა, ხოლო შენ ღმერთი ჭეშმარიტი უარყავ. ესე იგი, ერთადერთი ჭეშმარიტი ღმერთი ქრისტე უარყავი და ცეცხლსა თაყვანი ეცი და როგორც შენი შემოქმედი უარყავი, ეგრეცა მე შენ შეურაცხავ. ანუ
არაც ჩაგაგდე, ესე უფრო ჯობია რომ ითარგმნოს, აქ ჩვენ რა შეიძლება ვიგულისხმოთ, აი მაგალითად ადამიანი რომელიც ქრისტეს უარყოს, პავლე მოციქული ამბობს, ვისაც არ უყვარს ჩვენი უფალი იესო ქრისტე, ანათება, ანუ შეჩვენებული იყოსო. შეჩვენებულია ეს ადამიანი, მადლი ღვთისა განეშორება ამ ადამიანს და ადამიანი ღვთის უარყოფელი, ქრისტეს უარყოფელი, ჭეშმარიტი ღმერთის უარყოფელი, რაზედაც ჩვენ დაწვრილებით ვისაუბრეთ წინა შეხვედრის დროს, არის სულიერად მკვდარი ადამიანი. უძღებიშვილის იგავზეც ვისაუბრეთ, გახსოვთ, მამამისი უფროს ძეს რო ეუბნება, როგორ არ უნდა ვიმხიარულოთ შენი ძმა, რომელიც წლების განმავლობაში მოსცილდა მამას და მამაში ზეციური მამა იგულისხმება და იმ უმცროს ძეში ის ადამიანები, რომლებიც ღვთის გარეშე გადაწყვეტენ იცხოვრონ, მერე სინანულით უბრუნდებიან მამას, ანუ ღმერთს, აი თითოეული ჩვენთაგანი, ვინც ეკლესიურები გავხდით და სინანულით დავბრუნდით ღმერთთან, რომლის გარეშეც ვიცხოვრეთ და ღმერთის გარეშე ცხოვრება უბედურების მეტი, უმრავლესობას და ცოდვების მეტი, ერთადერთი სიმდიდრეცა, რასაც ვაგროვებდით, არაფერი არ მოგვიტანა, ამბობს, შენი ძმა დაბრუნდა, დაკარგული იყო და ვიპოვეთ, მკვდარი იყო და გაცოცხლა. ესე იგი, ღმერთისთვის ადამიანი, რომელიც ღვთის გარეშე არსებობს, ის დაკარგულია და მკვდარია. მაგრამ როდესაც სინანულით ბრუნდებით მასთან და შეუდგებით ცხოვრებას არა ისე, როგორც ჩვენ გვინდა, როგორც ცხოვრობდით ღმერთის გარეშე, არამედ ისე, როგორც ღმერთს უნდა, აი მაშინ იწყება ჭეშმარიტი სულიერი სიცოცხლე. და აქედან გამომდინარე, რადგან შენ ღმერთი უარყავ და არად ჩააგდე ღმერთი და ღმერთისთვის შენ დაიკარგე და მოკვდი, მეც არად ჩაგაგდებ შენ. აი დაახლოებით ეს უთხრა შუშანიკა. და თუ მრავალი ტანჯვა მოაწიო ჩემზე და მე არა ვეზიარო საქმეთა შენთან. ესე იგი, ჩვენ ახლა უნდა შევუდგეთ ძალიან ვრცელ საუბარს არშუშასთან დაკავშირებით და რატომ არის რომ ჩვენი პირველი ისტორიკოსები, აი წინა საუკუნეების ამდუმან შესაძლოა დაიწერა თხზულებები, მაგრამ დაიკარგა როგორც უამრავი 100,000-ობით ხელნაწერია, ხო? დაკარგული. აი მაგალითად გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებას და ის ეპოქა მთლიანად დაკარგული იქნებოდა ჩვენთვის ნიკო მარს რომ არ გამოექვეყნებინა, არ დაებეჭდა, არ დაემუშავებინა ტექსტოლოგიურად, ფილოლოგიურად არ შეესწავლა, შესატყვისი სამეცნიერო აპარატურა არ დაერთო და გამოკვლევა არ დაეწერა მის შესახებ და გასაკვირი ამბავია ასეთი დიდი წმინდანი მსოფლიო მასშტაბის, ესე იგი მე-19 საუკუნის ბოლომდე დაკარგული იყო ქართველი ერისათვის და ჩვენ ცხოვრებაში ფაქტიურად არ მონაწილეობდა. არ არის განსაცვი პრობლემა. ამბავი ასეთი რამდენი წმინდანი იქნებოდა. თვითონ გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში რამდენი წმინდანია დასახელებული. მეო ველოდებოდიო, გიორგი მერჩული ამბობს, რომ აი ეს დიდი წმინდანებიო დაწერდნენო, აღწერდნენო გრიგოლ ხანძთელის ღვაწლსო, მაგრამ რადგან ისინი არ წერენო, სხვა გზა არ მაქვს, მე უნდა აღწერო ეს ყველაფერიო. და ამავე დროს ამბობს ყოველგვარი ცრუ თავმდაბლობის გარეშე, რომ ამავე დროს მე ვიციო, რომ ბრძნათ მეტყველება ვერცხლია წმინდა, ხოლო დუმილი ოქროით ჩეულიო. ბრძენი ადამიანები არიან დუმანო, ირონიულად კი არ ამბობს და მე კიდე ჩემი ნაკვლოვანება, ანუ ეს ჩემი სიმწირე, სიბრძნისა არ მიტოვებს სხვა საშუალებას გარდა იმისა, რომ აღწერო მისი ცხოვრება. სომხები თვლიან და არა მარტო სომხები, არამედ ქართველი მეცნიერების და სხვა ქვეყნის მეცნიერებიც, რომ სომხების ყველაზე დიდი ისტორიკოსი არის ლაზარ პარფეცი, რომელსაც დაწერილი აქვს სომხეთის ისტორია. ეს ლაზარ პარფეცი იზრდებოდა არშუშას ქართლის პიტიახშის კარზე. როგორ იზრდებოდა და რატო აღმოჩნდა იქ, ამის შესახებ მოგახსენებთ. ამ ლაზარ პარფეცს აღწერილი აქვს მთელი სომხეთის ისტორია და მათ შორის მე-5 საუკუნის ისტორია, ის მოვლენები, რაც საქართველოში ხდებოდა ფრაგმენტულად, რაც არშუშა პიტიახს შეეხება და კონკრეტულად სომხეთში, იმიტომ რომ მაშინ სომხეთი, საქართველო, ალბანეთი ქრისტიანები იბრძოდნენ ცეცხლთაყვანისმცემლობის წინააღმდეგ, უზარმაზარი, უძლიერესი სპარსეთის წინააღმდეგ და მის წინააღმდეგობი, აი არშუშა ესე თვლიდა, ამას ჭირდებოდა მომზადება, რომ ერთი საყოველთაო აჯანყება განხორციელებულიყო, ამას ხო ძალიან ბევრი შრომა ჭირდება, წინა მოსამზადებელი ეტაპები, ესე იგი სპარსეთის წინააღმდეგ. ეს არშუშა პიტიახში როგორ აღმოჩნდა სპარსეთის შახის კარზე
აი ამასთან დაკავშირებით მე მინდა მოგახსენოთ ორიოდე სიტყვა. იმ დროს, ესე იგი, მე-5 საუკუნეში სპარსეთის შაჰი იყო იეზიკეთი. უძლიერესი მეფე, სასტიკი და დაუნდობელი. დაიბარა, ესე იგი, თავისმა გარეშე პირებმა უთხრეს, რომ მარტო ისო ჩვენ სახელმწიფოებრივად, პოლიტიკურად ფლობს ამ ამიერკავკასიას ეს არ არის საკმარისი. მთავარია მათ სარწმუნოება შევაცვლებინოთ, რომ სარწმუნოების მეშვეობით, ანუ ცეცხლთაყვანისმცემლობის მეშვეობით, ზოროასტრიზმის მეშვეობით, მაზდიანობის მეშვეობით, სხვადასხვა სახელებით ქვია, ჩვენ მოვახერხოთ იმ ადამიანების გარდაქმნა ისე, რომ ისინი იყვნენ უკვე თავისი სულით ჭეშმარიტი, ესე იგი, სპარსული ორიენტაციის გამტარებლები და გასპარსებდნენ. ანუ მოხდეს მათი ასიმილირება ჩვენს დიდ იმპერიასთან, ჩვენს დიდ სახელმწიფოსთან. ეს ჭკუაში დაუჯდა იეზიკებს, დაიბარა სპარსეთის შაჰმა ყველა დიდებული, წარჩინებული მთავარი სპარსეთიდან, ალბანეთიდან, მათ შორის აშუშა, პიტიახში, ქვემო ქართლის პიტიახში, რომლის ცენტრის მოხსენებაც იყო ცურთავი და შემდეგ ირამ გამოუცხადა. თქვენო ყველამ უნდა მიიღოთ მაზდიანობა. თუ მაზდიანობას არ მიიღებთ, ანუ ცეცხლთაყვანისმცემლობას არ მიიღებთ, თუ არ უარყოფთ ქრისტეს, თუ არ უარყოფთ ქრისტიანულ სარწმუნოებას, ქრისტეს ჟულს, მარტო თქვენ კი არ მოკლავთ. დაახოცავთ თქვენ ცოლშვილს, თელ თქვენს გვარებს ამოუწყვეთ, მათ შორის სასულიერო პირებიც იყვნენ დაბარებულები, თქვენი ერი დარჩება წინამძღოლების გარეშე, აი ქრისტიანული ტერმინოლოგიით რო ვთქვათ ჩვენ, ცხვარი დარჩება წყებსის გარეშე და მე როგორც მგელი იოლად დავეპატრონები ამ ცხრებს წინამძღოლის, ანუ წყებსის გარეშე დარჩენას. ახლა დღისთვის რა მნიშვნელობა აქვს ცხრების სიმრავლეს, ხო? რამდენი ცხვარი არ უნდა იყოს, ნერელა დაერევა და ყველას მოერევა და დახოცავს. ეს როდესაც განაცხადა სპარსეთის შაჰმა, ეს პარფეცი, ლაზარ პარფეცი წერს, რომ ცირეხლითო გაირიგდაოს უკვე. დუმილი ჩამოვარდა. ამ დროს წამოდგა ვარდან მამიკონიანი და ეუბნება. ეს არის გამოცემული ეს ისტორია მათი თანამედროვის მიერ, ანუ ამ დიდი ისტორიკოსის ლაზარ პარფეცის მიერ, რომელიც არშუშას კარზე იზრდებოდა, ის სასახლის კარზე და როგორ აღმოჩნდა, ამას მოგწეს ძალიან საინტერესოა, მოგვიანებით მოგახსენებთ. მეო, ჩემი ცოლშვილისთვისო და ჩემი ხალხისთვისო, ბავშვობიდანვე ვირწმუნე ქრისტეს ჟული. მე ისე მიყვარს ქრისტეო, რომ მათ გამო ჩემ სულსო ვერ დავიღუპავ და ვერ წავიწყო. აქ სხვადასხვა შეიძლება გაგახსენდეთ ის სიჯიუტე და სიმედრე, რაც შუშანიკს ჰქონდა. მეო კაცის შიშითო, ანუ შენი შიშითო, შახსეუბნება, ანუ ვაშკაცი იყო რა თავისი ბუნებით. მეო ქრისტე როგორ უნდა უარყო? თუნდაც ეს ჩემი ცოლშვილის, ჩემი გვარის და მთელი ჩემი შთამომავლობის დაღუპვის ფასად დამიჯდესო. ვიდრე ამ თემაზე გავაგრძელებდე საუბარს, მანამდე გეტყვით, რომ ისტორია, ესე იგი ისტორიულ მეცნიერებაში და ფილოლოგიურ მეცნიერებაში ესეთი აზრიც არსებობს, რომ შუშანიკი, ანუ მამა, ანუ ვარდანი, მამიკონიანები წარმოშობით არიან ჭანურ-მეგრული წარმომავლობის. აი ესეთი აზრიც არსებობს. ამ აზრს გამოთხოვდა ისეთი მეცნიერი, როგორც იყო სიმონ ჯანაშია და მარტო ქართველი კი არ გამოთხოვდა ამას. ეს საყოველთაო აზრი კი არ არის, ამ მეცნიერთა აზრია და მათი მტკიცე წვენა და თავიანთი არგუმენტები მოყავთ შესატყვისად. ამ აზრს აფიქსირებს თვითონ სომხეთის ერთ-ერთი ცნობილი ისტორიკოსი ადოლცი, რომელმაც ესე იგი ესეთი წიგნი დაწერა სომხეთი იუსტინიანეს ეპოქაში 1908 წელს გამოვიდა სანქტ-პეტერბურგში, რუსულად არსებობს ეს წიგნი და ნებისმიერ შეუძლია ბიბლიოთეკაში წაიკითხოს იგივე აზრს გამოთხოვს. ეს ორი ადამიანი ერთმანეთისგან დამოუკიდებლად გამოთხოვენ ერთსა და იმავე აზრს. მე ამას იმიტომ კი არ ვამბობ, რომ მე ვიზიარებ, ან არ ვიზიარებ. უბრალოდ ცნობისთვის გეუბნებით, რომ ესეთი აზრიც არსებობს მეცნიერებაში. ესე იგი, სამარისებული სიჩუმე ჩამოვარდა და ეს პატრიოტი ადამიანები თავიანთი ქვეყნისა ხედავენ, რომ დიდი კატასტროფის წინაშე დგას ეს სამივე ქვეყანა. სპარსეთის შაჰის წინადადებას თუ არ შეასრულებენ, უდიდესი უბედურება ელოდება ამ ქვეყანას. აი შაჰმა, თუნდაც ჩვენთვის ცნობილმა იმ შაჰმა
მე-17 საუკუნეში რა უბედურებანი დაატეხა, ხო, საქართველოს. და ვერაფრით ვერ გადაარწმუნეს ვარდან მამიკონიანი. მე უარს ვერ ვიტყვი ქრისტეს ჟულზეო, თუნდაც მოკლავ. შენ ხო იციო, მთელი ჩემი ცხოვრება გემსახურებოდიო. ჩემი ქონება რაც მე მაქვს სულ შენი იქნებაო, მაგრამ შენი შიშიტო მე ღვთის შიშს ვერ მივატოვებ და ქრისტეს ჟულს ვერ ვარყო. ვერავინ ვერაფერი ვერ შეასმინა, ვერაფერი ვერ შეაგონა და ბოლოს ესაუბრება უკვე აშუშა, ამას გადმოსცემს ეს ლაზარ პარპეცი. შენ რა პავლე მოციქულზე უპირატესი ხარო? ეხა პავლე მოციქულს რასთან დაკავშირებით იქ არ არის ნახსენები, მაგრამ მიგულისხმება ამას ლაზარ პარპეცი რო წერს, იმიტომ სახარება ხელში უჭირავ, შუშანიკის სახარებით მიდის, ხო? სახარება უჭირავს, წმინდანთა ცხოვრებას კითხულობს. ეკლესიები იყო, ეკლესიაში მგლები გამოდიან, სახარებას კითხულობენ, იმ დროს ასეც უკითხავდნენ, ესმოდან და ხალხი მოწადინებული იყო, ღვთის სიტყვა მოესმინათ განსხვავებით დღევანდელი ქართველობისაგან, რომელთა დიდმა ნაწილმა მეტნაკლებად, მათ შორის მეც ვიგულისხმები, ისე არ ვიცით სახარება როგორც უნდა ვიცოდეთ, ან საერთოდ არ ვიცით. არც ვიცით და არც გვაინტერესებს. არც არანაირი წყურვილი, არანაირი სურვილი არ აქვს ვიცოდეთ სახარება რას გვასწავლის ღმერთი. აი ჩვენ რომ ლოცულობთ, ღმერთს ველაპარაკებით, შენ გადაშლი ამ სახარებას. და კითხვას იწყებ, ღმერთი გელაპარაკება ამ ციკლიდან. ადამიანს არ აინტერესებს ღმერთი რას ელაპარაკება, რას ასწავლის, რას შეაგონებს, რა რჩევადარიგებას აძლევს. იმას ურჩევნია გადაშალოს ასტროლოგიური პროგნოზი, ჰოროსკოპები და იმ ასტროლოგების რჩევადარიგებები მოესმინონ პლანეტებზე რო შედან ვითომ და რჩევადარიგებებს გვაძლევენ რა უნდა გავაკეთოთ და როგორ უნდა ვიცხოვროთ და სხვადასხვა ზღაპრებს როგორც პავლე მოციქული იტყო და კითხულობენ ამ ზღაპრებით იკვებებიან და ამ ზღაპრებით წარმართავენ საკუთარ ცხოვრებას და მათი ცხოვრება ზღაპრად ანუ მოჩვენებად იქცევა ხოლმე სამწუხარო ხშირად. ეხლა რა ჰქონდა მხედველობაში მე ზეპირად ვიცი თხზულებაც მაქვს დაწერილი, მაგრამ სარწმუნოებისათვის არ გეგონოთ რომ მე ვიგონებ ამას გადავშლი პავლე მოციქულის იმ სიტყვებს რაც ჰქონდა მხედველობაში აი ამ დიდებულებს რომლებიც შეაგონებდნენ და შეასმენდნენ აშუშას და ეუბნებოდნენ რომ ჯობია დროებით თქვათ მოჩვენებითად სარწმუნოებაზე უარი დავბრუნდეთ მშვიდობიანად ჩვენ სამშობლოში და გავაგრძელოთ მზადება დიდი აჯანყებისათვის. ჩვენი ამდენი მეფე იყო, ჩალმებს ატარებდნენ, ხო? მთელი თავიანთი ცხოვრება შეალიეს მაჰმადიანობასთან ბრძოლას და მკერდი ჰქონდათ ფარულად ჯვრით ყოველთვის შემოსილი. ამავე დროს აშუშა ეუბნება რომ შენ რომ მოკვდები შენი ერით დაიღუპება. და ის ადამიანები, ვინც გამაზდეანდებიან, ისე ხო სულიერად წარიწმინდებიან. ფაქტობრივად რისკენ მოუწოდებს პავლე მოციქულს რომ ახსენებს, იცი თავგანწირვისკენ მოუწოდებს. შენ რა თქმა უნდა, ამ ქვეტექსტებში ეს უნდა ვიგულისხმოთ, აი ქრისტე რას გვასწავლის, ვინც მე უარყოფს აქ დედამიწაზე ადამიანების წინაშე, მეც უარყოფ მას საშინელ სამჟავროზე ზეციური მამის წინაშე. ეს იცის, რა თქმა უნდა, ვარდან მამიკონიანი. მერე სხვა ადგილას უფალი ამოს, ვისაც დედა ან მამა დაანძმა ჩემზე მეტად უყვარს, ის არ არის ჩემი ღირს, ესე იგი მე უნდა უყვარდე, გიყვარდე ყველაზე მეტად, არა ჩემთვის, არამედ ჩემთვის, რომ ცხოვრდე. მაგრამ აი ნახეთ პავლე მოციქული რა საოცარ რამეს ამბობს. ქრისტეს შესახებ საუბრობს რომელთა მიმართ ეპისტოლეში. მე ძველ ქართულად ვკითხულობ, მაგრამ თანამედროვე ქართული გითარგმნით. თუმცა თქვენს გესმით ეს. მე მრწამს, რომ ვერც სიკვდილმა, ვერც სიცოცხლემ, ვერც ანგელოზებმა, ვერც მთავრობებმა, ვერც ძალთა, ვერც ამ სოფელმა და ვერც იმ სოფელმა, ვერც სიმაღლემ, ვერც სიღრმემ, ვერც სხვამან დაბადებულმა შემიძლოს განყენებად სიყვარულსა ღვთისასა, რომელ არის ქრისტე იესოს მიერ უფლისა ჩვენისა. თვისგან სიყვარულს მე ვერ რავი, ვერც სიკვდილი, ვერც სიცოცხლე, ვერც ანგელოზები, ვერც ძალნი, ვერც მთავრობანი, ვერაფერი ვერ განმაშორებსო. ვერ ნახეთ რას ამბობს.
ჭეშმარიტს ვიტყვიო ქრისტეს მიერ და არ ვიტყვიო თანამოწამეთა ჩემ და გონებისა ჩემისაითა სულისა წმინდისათა ჩემი თუ არ ჯერათო სული წმინდა დამემოწმებს რომლის მიერაც ვლაპარაკობო რომ ეხლა რას ლაპარაკობს ნახეთ ჩემი მწუხარება დიდია და მოუკლებელია ანუ დაუნცხრალია სალმობა ანუ ესე იგი ტკივილი ჩემი გულისა ამიტომ ვილოცევდი ვისურვებდი მე შეჩვენებული ყოფილიყავი იესო ქრისტეს მიერ ოღონდ ჩემი ისრაელი ძმები ჩემი ხორციელი ნათესავები ჩემი თანამემამულენი ისრაიტელნი გადარჩენილი აქ ეხლა რა აქვს ხედველობაში ჩვენ ვიცით და პავლე მოციქულმა ჩვენზე უკეთ იცის რაც მოხდა ებრაელმა ერმა არ მიიღო ძველი აღთქმის ჩეულმა ერმა იესო ქრისტე ჯვარზე აიყვანეს ჯვარსაცვას შემდგომაც აგრძელებდნენ ისინი ქრისტეს უარყოფას შეურაცხყოფდნენ აბუჩათიგდებდნენ დასინოდნენ პავლე მოციქულს ყველაზე მეტად უყვარს იესო ქრისტე აი ვერავინ ვერ განმაყენებს ხო მისგან ვერაფერ ვერ ციგდე მათ შორის ვერც ეს სოფელი ვერც ის სოფელი ვერც იღრმე ვერც ძალნი ვერც მთავრობანი მაგრამ დიდიაო ჩემი მწუხარება და დაუნცხრალია ჩემი ტკივილი ჩემი ისრაელი ძმების ანუ ჩემი თანამემამულეების გამო რატომ ტკივა ეს გული და რატომ ლოცულობს ის ღმერთს ევედრება და მე ვიყო განყენებული შენგან ოღონდ ჩემი ისრაელი ძმები და თანამემამულენი გადარჩნენო ცხონდნენო ესე იგი აქ ის კი არ არის როგორც ზოგიერთს გონია რომ თავის სამშობლო და თანამოძმეები ღმერთზე მეტად უყვარს მას იმდენად უყვარს იესო ქრისტე აი თქვენ ხო გული გტივათ ვინმე ქრისტეზე აუგს რო იტყვის განიცდით და მწუხარებთ ხო და წარმოიდგინეთ ცხოვრობს თავის თანამოძმეთა შორის და მუდმივად ასე ვთქვათ აუგს ამბობენ უკმეხად საუბრობენ ქრისტეზე აგინებენ დასცინიან და ასე შემდეგ და როდესაც შენს ყველაზე საყვარელ არსებას ასე მოიხსენიებენ რა თქმა უნდა დიდია შენი მწუხარება და დაუნცხრალია შენი ტკივილი გულისა განსაკუთრებით ემატება ამ ტკივილსა და მწუხარებას ის რომ ქრისტეს ასე მოიხსენიებენ არა ვინმე სხვა ერის წარმომადგენლები არამედ ის ერი რომლის შვილადაც მე დავიბადე და ვინც ყველაზე მეტად მიყვარს პავლე მოციქულს ყველა უყვარდა მაგრამ როგორც წმინდა მამები განმარტავენ ამ ადგილს ბუნებით სიყვარულს ანუ სისხლის მიერ სიყვარულს თავისი თანამოძმეების მიმართ ემატებოდა მადლისმიერი სიყვარულიც ქონდა მადლისმიერი სიყვარული ყველა ადამიანის მიმართ და ყველა ერის მიმართ მაგრამ ამავე დროს ბუნებითი სიყვარული ქონდა ანუ სისხლისმიერი თავისი თანამოძმეები იყვნენ აი აქ ჩვენ ვინც ვართ ქართველები ვართ ხო ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ რომელიმე ერი არ გვიყვარს ჩვენ ყველა ერი გვიყვარს ყველა ერს პატივს მივაგებთ მაგრამ მე ვერავინ ვერ დამემტკიცებს რომ თავისი ერი არ არის მისთვის უპირატესი ჩვენ გვიყვარს ჩვენი ერი იმიტომ რომ მადლისმიერ სიყვარულს ანუ ჩვენს ქრისტიანულ სიყვარულს ყველა ერის მიმართ ემატება ამავე დროს ჩვენი ბუნებითი სიყვარული ჩვენი სისხლისმიერი ძმებისა და ნათესავების მიმართ და რა თქმა უნდა უდიდესი იქნება შენი ტკივილი როცა და არის კიდე ძალიან ბევრ ოჯახში ქრისტეს რო არაფრად არ მიიჩნევენ როგორ განიცდიან თქვა დედა თუ ეკლესიურია მორწმუნე ქრისტიანია როცა აბუჩათიგდებს ქრისტეს ეკლესიას სამღვდელოებას პატრიარქს ეპისკოპოსებს და ასე შემდეგ და ასე იგი არაფრად არ მიიჩნევენ იმ ეკლესიას მართლმადიდებელ ეკლესიას რომელმაც 2000 წელია წინ მოუწვის და მიუწვის ამ მართლაც მრავალ წამებულ მრავალ ჭირნახულ და მრავალ სისხლ დათხეულ ქართველ ერს და დღემდე მოიყვანა ყველა დარტყმას სწორედ მართლმადიდებელი ეკლესია იღებდა თავის თავზე და მართლმადიდებელი ეკლესიის ჭეშმარიტმა და რჩეულმა შვილებმა წმინდა ნებმა და მოწამეებმა მოიყვანეს და გადაარჩინეს დღემდე საქართველო. ეხლა ერთის მხრივ ამბობს პავლე მოციქული რომ მე ვერავინ ვერ განმაყენებსო და მე ამბობს რომ მეო დაი გაყენებული ვიყო ქრისტესგან და შეჩვენებულიო ოღონდ ჩემი ისრაელი ძმები გადარჩენ. ანუ ცხონდნენ, მობრუნდნენ ქრისტესკენ, ქრისტეს მადიდებლები გახდნენ. თუ ეს მოხდება ღმერთო, გევედრები და მე შენს გარეშე დავრჩი. ანუ შენ ხო ყველაზე მეტად მიყვარხარ. მაგრამ შენს გარეშე დავრჩე ოღონდ
ჩემი შენი მადიდებელი გახდეს. ოღონდის სულიერად ცხობდეს. ხო და იმიტომ ეუბნება შენ რა პავლეზე უპირატესი ხარ, რომ პავლე მზად არისო თავი გაწიროსო ჯოჯოხეთისთვისო. ჯოჯოხეთში მოხვდესო და ვინ თუ არა პავლე მოციქულმა იცოდა რა არის ჯოჯოხეთი. აი მაგალითად ჩვენ ვიცით წმიდანები და წამებულები თავს ირავენ სამშობლოსათვის, ეკლესიისათვის, მამულისათვის, სარწმუნოებისათვის და სამოთხეში ხვდებიან. პავლე მოციქულის სიყვარული არის ჩვენი გონებისათვის მიუწნობელი. იმდენად უყვარს ღმერთი, არ უნდა რომ იგმობოდეს თავისი ერის მიმართ, რომელიც ყველა ერზე მეტად უყვარს. და თავისი ერის გამო და ქრისტეს უდიდესი სიყვარულის გამო მზად არის თვითონ მოხვდეს ჯოჯოხეთში, თუ ღმერთი გადაარჩენს ისრაელ ერს და მოაბრუნებს მისკენ. აი ამას ეუბნება ეს არშუშა, რომ მოდი ჩვენ სამუდამოდ კი არა, დროებით თქვა თუ არის ქრისტიანობაზე მოჩვენებითად ფორმალურად მივიღოთ მაზდიანობა და უთხრათ რომ ჩვენ თაყვანისმცემლები ვართ მაზდიანობის ქრისტეს სიყვარული გულში დაფარულად ვატაროთ სამწუხაროდ ჩვენ ამას ხმამაღლა აქ ვერ განვაცხადებთ მაგრამ ჩვენი ქრისტიანული საქმეებით ღვთის წინაშე დავამოწმებთ რომ ჩვენთვის ყველაზე ძვირფასი ქრისტია და მართლაც ასე მოხდა ყველანი დააბრუნა სამშობლოში გააგრძელეს იმათ თავიანთი მოღვაწეობა და საქმიანობა, მაგრამ ნახეთ სპარსეთის შახი რას აკეთებს? არ ენდობა არშუშას. ეჭვობდაო და ფრთხილობდაო. იმიტომ რომ მას თავისი მსტოვრები ხო ყავდა და იცოდა ვის ხონდა ასეთი დამარწმუნებელი ძალა, თან არაერთი საუბარი ხონდა, ხო? არშუშასთან, ამიტომ არშუშას ითხოვებს მძევლად. და მრავალი წლის განმავლობაში მის კარზე არის მძევალი. ეხლა რა ხდება? ამასობაში მოხდა ვარდარ მამიკონიანის მიერ 451 წელს დიდი აჯანყება და ქართველები ვერ მონაწილეობდნენ ამ დროს მათთან ერთად, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი მძევალი იყო არშუშა. და მეორეს რომ თვითონ არშუშა მას უწოდებენ ისტორიკოსები ძველი დროისა უგამჭრიახეს პოლიტიკურ, აი დღევანდელი სიტყვებით რომ უგამჭრიახესი პოლიტიკური მოღვაწე, რომელსაც დიდი დიპლომატიური ნიჭიც ჰქონდა. ამავე დროს ღვთის მოშიში, როგორც ეს ლაზარი და მეორე ისტორიკოსია კიდევ აგრეთვე კორიუნი ამბობს, რომ ის იყო ღვთის მოშიში, სათნო და ღრმად განსწავლული და ბრძენი ადამიანი. და ბუნებრივია ვერ მიიღებდა მონაწილეობას და ამავე დროს იცოდა რომ ჯერ ისინი მზად არიყვნენ ამ დიდი და უზარმაზარი სახელმწიფოს წინააღმდეგ ამ აჯანყებისათვის, ანუ დღევანდელი სიტყვებით რომ ვთქვათ, ეროვნულ განმათავისუფლებელი ბრძოლისა და თავისუფლების მოპოვებისათვის. და ბუნებრივია რომ ამ შახმა გაიგო რომ ვინ ხელმძღვანელობდა, მხედართმთავარი, მთავარსარდალი, თავისი ქვეყნის დიდი პატრიოტი, ეროვნული გმირი თავისი ქვეყნისა იყო ვარდარ მამიკონიანი და ჩვენ იმიტომ ვსაუბრობთ რომ შუშანიკის მამა ის და ჩვენ უნდა ვიცოდეთ ვინ არის შუშანიკის მამა, რომ შუშანიკს უფრო ღრმად შევწვდეთ ხო მის პიროვნებას. ამავე დროს ამ აჯანყებაში მონაწილეობას ღებულობდა ვარდარ მამიკონიანის ძმაც მაიაკი, რომელიც აგრეთვე ბრძოლაში დაიღუპა, ისიც გმირია თავისი ქვეყნისა, დაერია ეს შახი და ამოხოცა უამრავი ადამიანი, მათ შორის ეპისკოპოსები, მღვდლები და განსაკუთრებულად მამიკონიანების გვარი იყო მისთვის ყველაზე საძულველი, იმიტომ რომ გაბედა და აჯანყება მოაწყო, თუმცა დარწმუნებული ვარ არშუშა ეუბნებოდა რომ ჯერ ჩვენ ამისთვის მზად არა ვართ და მძევლებად წაიყვანა ამ ხმაიაკის 3 შვილი. არის სპარსეთში მძევლებად კი არა, ტყვეებად წაიყვანა და გადაწყვეტილი აქვს რომ აწამოს და ეს ჩვილი ხრმები, ასე წეს ჩვილი ხრმები, სამი ვაჟი ჩვილი ხრმა რომ არ გაგრძელდეს მამიკონიანების გვარი, სამივე წამებით მოაკლებინოს. ისეთი შიშის ატმოსფეროა, წარმოიდგინეთ, ჩაეხშო ხო აჯანყება, ეს უზარმაზარი სპარსეთის იმპერია, რომელიც შიშის არსებს, ირგვლივ ყველას და ყველაფერს, ვერც ქართველთაგან და ვერც სომეხთაგან ვერავინ ვერ გაბედა ეთქვა რომ ბავშვები არ დაესაჯა. ერთადერთი ადამიანი, ვინც ეს გაბედა, ეს იყო ვარსკენის მამა არშუშა ქართლის
პიტიახში რომელიც თვითონ არის მძევლად. ეხლა ეს როგორ მოახერხა? ძალიან დიდი ქონება, ბევრი ოქრო, ალბათ გარკვეული პირების მეშვეობით ახერხებდა რომ საქართველოსთან მასთან გამოეგზავნათ, რამხელა მუშაობა მიდის წარმოიდგინეთ, რამდენს მოქმედებს და მოძრაობს იმ მძევლად მყოფი პირობებში, რომელშიც მას უწევს ცხოვრება, უშუალოდ რა თქმა უნდა შახს ამის შესახებ ვერ დაელაპარაკებოდა, ამიტომ ის აწარმოებდა ესეთ ფარულ მოლაპარაკებებს წარჩინებულ პირებთან, შახთან ვინც იყვნენ დაახლოებული, მათი მეშვეობით დაუახლოვდა შემდეგ ყველაზე ახლო მყოფ პირს შახისას და მოახერხა ის რომ ესე იგი შეაცვლევინა ის გადაწყვეტილება რომ მომკვდარიყვნენ ისინი სიკვდილით. და როდესაც უთხრა რომ ეს სიცოცხლე ბავშვებისა შენთვის მიწყალობებია უამრავი ადამიანის თანდასწრებით მოხდა საოცარი რამაც ყველა გააყვირვა და გააოგნა, უცბად დავარდა არშუშა მიწაზე თავს უტყავდაო და ახეთ-იქით გორავდაო. თან მადლობას წირავდა შახსო. ყველანი გაკვირვებულები უყურებდნენ. ერთი გითხარიო შახმა უთხრაო შემდეგ რომ დაასრულა ეს საქმე, ეს ახალი საქმე რაც გააკეთე რას ნიშნავსო? ეს ახალი საქმე იმას ნიშნავსო არშუშამ უთხრა რომ არშუშა ემზადება მომდევნო უფრო მნიშვნელოვანი რაღაცისთვის ამას იმიტომ აკეთებს. ყველა ქართველი ბუნებით არტისტია, მსახიობური ნიჭის უნდა ქონდეს ეთქობა ადამიანს. ეს ახალი საქმე იმიტომ გავაკეთეო რომ ისეთი ახალი და საოცარი რაც მე მაჩუქეო, არც ერთი შენი ახლო მყოფი ადამიანისთვის, არც ერთი შენი მსახურისთვის, არც ჩემი მეგობრისთვის არ გიჩუქებიაო, შენ სამი ბავშვის სიცოცხლე მაჩუქეო და ამიტომ მინდოდა ეს სიახლეო ახალი თაყვანისმცემით გაომეხატა შენს მიმართ. ესე იგი რამდენად იმდაბლებს თავს იმ შვილების გადასარჩენად, რომლებიც არიან შუშანიკის ბიძაშვილები. ამავე დროს. ეს შუშანიკის მისკარზია. და აი ამ აჯანყების შემდეგ სხვათა შორის შეიფარა იმ ხმაიაკის, ანუ ვარდან მამიკონიანის ძმის ცოლიც ძვიკი ერქვა სახელად და ეს ლაზარ პარპეცი, რომელიც ჯერ კიდევ ახალგაზრდა იყო, რომელიც ეს ლაზარ პარპეცი, ეს სამი ვაჟი მის კარზე აღიზარდნენ და რა განათლება და რა განსწავლა და რა ყურადღება მიიღეს და რა პიროვნებებად ჩამოყალიბდნენ არშუშას მეშვეობით, ამას შემდეგ გეტყვით. გარკვეული ხანი რომ გავიდა, დგება, ახლოვდება ჟამი ამ არშუშას განთავისუფლების, იგულისხმება რომ ძალიან დაუახლოვდა ამ შახს და მოსთხოვა ისეთი რამ, რაც წარმოუდგენელი იყო ყველა ადამიანისთვის. სიცოცხლე ხო მიწყალობეო. მომეცი უფლება რომ ჩემთან წავიყვანო იქო, ანუ შენ ხო მენდობი ყველანაირად თუ იგულისხმება და ჩემთან წავიყვან კარზე და ავზრდიო მათო. და გაათავისუფლა ისინი მთლიანად, გადასა არშუშას და არშუშამ წამოიყვანა ცურთავში. ეხლა როგორი პიროვნებები აღიზარდნენ. ეს ერთ-ერთი ვაჟი, ვახანი, გახდა დიდი ეროვნული გმირი სომხეთისა, რომელმაც გააგრძელა მამამისის და ბიძამისის საქმე, ქრისტიანი, ცესთაყვანისმცემლობის წინააღმდეგ მებრძოლი და ზუსტად წელი აღარ მახსოვს როდის იყო, დიდი აჯანყება მოაწყო მათ წინააღმდეგ და ასეთი პატრიოტი ადამიანები, ისევე მისი ორი ძმა როგორ აღზარდა, როგორ მოახერხა, როგორ აღიზარდნენ. რა თქმა უნდა ეს არშუშას დამსახურებაა. უყურებდნენ არშუშას როგორ უყვარდა თავისი სამშობლო, როგორი პატარები იყვნენ ისინი, როგორი ძვირფასი იყო მისთვის ქრისტე, როგორ უყვარდა მოყვასი, არა მარტო ქართველები, არამედ თავისი თანამოძმეები, ისინი ხო სომხები იყვნენ, ხო? წარმოშობით, გენეტიკურად. და ისწავლეს ის, რასაც გულმოწყალე სამარიტელში ვსწავლოთ. ვინ არის შენი მოყვასი? შენი მოყვასია ის, ვისაც ჭირდება შენი დახმარება. განურჩევლად ერისა. ადამიანი, როცა ძირს გდია, კვდება და გეძახის მიშოლე, ხო არ მეხვალ და არ ეკითხები რა ეროვნებისა ხარ? რა სარწმუნოებისა ხარ? ადამიანია, ხო? და ეხმარება. დიდი ამერიკელი მწერალი მარკესი წერს, რომ ადამიანს მხოლოდ ერთხელ უნდა შეხედო ზემოდან, როცა წაქცეულია და მისი წამოყენება გინდაო ეს წერილი, საოცარი წერილი დაწერა, როცა გაიგო, რომ განუკურნებელი კი მოქონდა და იღუპებოდა, ეს საოცარი წერილი დაწერა, რომელიც მთელ მსოფლიოში გავრცელდა და ეს ფრაზა იქიდან არის და
იმდენად საოცარი წერილი, იმდენად ღრმა, იმდენად ამაღელვებელი, იმდენი ადამიანის გულები ააღელვა და იმდენი დააფიქრა იმაზე, რასაც კარგავენ, რასაც სიყვარული ჰქვია, ეს სახელიც კი იშვიათად იხსენიება, უკვე რომ ამ წერილმა მე მგონი იმდენი ადამიანი მოაბრუნა ღმერთისაკენ, გადაარჩინა და რამდენიმე წლით გაუხარძლევა შემდეგ მას სიცოცხლე. სხვათა შორის დიდი როლი ითამაშა აი ამ შუშანიკის პიროვნების ჩამოყალიბებაში, რა თქმა უნდა, მისმა დედამ ანუშრამმა, რომელიც იყო და ძვიკისა. ანუ იყო აი ხმაიაკის ცოლის და. და ეს ორი ქალბატონი ერთად აღზრდიდნენ მათ, მაგრამ ყოველივე ამას რა თქმა უნდა ხელმძღვანელობდა არ შუშა. და აღიზრდებოდნენ ეს ადამიანები ვაჟკაცებად, სამშობლოს მოყვარულებად და გმირული სულის ადამიანებად, რა თქმა უნდა, აშუშას და იმ ადამიანების გარემოში, მათი ზეგავლენით, სადაც ისინი იზრდებოდნენ წლების განმავლობაში. და როდესაც დავაშკაცდნენ, როდესაც შედარებით მშვიდობიანი პერიოდი დამყარდა მეზობელ ქვეყანაში, ეს ადამიანები გაუშვა, სადაც უწარჩინებულესი და განსაკუთრებული წარმატების მქონე ადამიანები გახდნენ, წინამძღოლები თავიანთი ერისა და ეს არის დამსახურება სწორედ აშუშასი, ქართლის პიტიახშისა, უდიდესი პიროვნებისა, რომელიც მზად იყო თვითონ ამას თააგონებდა ვარდან მამიკონიას, მომკვდარიყო და ჯოჯოხეთში მოხვედრილიყო, თავისი თანამოძმეები გადაერჩინა და არა მარტო თანამოძმეები, არამედ იგივე ის მეზობელი ქვეყნები, რომლებიც ამიერკავკასიაში შედიან, ამიტომ რა თქმა უნდა, მან დროებით მიიღო ეს მოჩვენებითად სარწმუნოება, მას არ უდოდა თვითონ ცხონებულიყო და თავისიერი დაღუპულიყო. ეს არის უდიდესი, ესე იგი, ფაქტი, რაც მოხდა და რაზედაც ყველა ადამიანი, რა თქმა უნდა, ვერ წავა. ეს ლაზარ პარპეცი ამბობს საოცარ რამეს წერს, ამან შეუძლებელია რომ არ გაგახაროს და არ გესიამოვნოს, როცა მადლიერ ადამიანს დაინახავ, ამ შვილებს უწერს ამ ნაშრომში, მათ დროს იწერება. აი ესეთი დიდი პიროვნება იყო, ასეთი კეთილშობილი ადამიანი აღშუშა ქართლის პიტიახში და შვილებო თქვენო არ დაივიწყოთო ის სიკეთეებიო, რაც ამ დიდმა ადამიანმა და დიდმა პიროვნებამ თქვენ გაგიკეთათ, რა გაუკეთა? გადაარჩინა სიკვდილისგან ისდა. თვითონ ყდებოდა მათ მაგივრად, შეიძლება და დაისაჯა, ეს როგორ გამებედე. რას თქო, მე გადაწყვეტილება უკვე მივიღე, სპარსეთის შახი ვარ, უნდა მოვკვდა, წამებდე, შენ მეუბნები სიცოცხლე ვაჩუქო? მე სიცოცხლე ვაჩუქო, ეუბნება რომ მე წავიყვან ჩემთანო. ამაზე შეიძლება და გამძვინვარებულიყო, იმიტომ რომ მართველები დიდი იმპერიებისა, როდის რას მოიმოქმედებენ, ეს არავინ არ იცის. და მით უფრო კარგად იცნობდა მათ ბუნებას, ხო ეს აშუშა ვინც იყო. მე უბრალოდ სიცოცხლე ხო არ აჩუქა და ხო არ ჩამოიყვანა, აბა თქვენ იცით ახლა როგორი ცხოვრებდო, აღზარდა, იმიტომ რომ მშობელი არ ყავდა, განათლება მისცა, ყველანაირი ცოდნა რაც კი იმ დროს შეიძლებოდა მიეცა, ბუნებრივია რომ საფრთხოს სწავლებითაც აღიზრდებოდნენ ისინი და სახარებისეული სიბრძნით და ღვთისპურითაც იკვებებოდნენ, ეკლესიური ცხოვრებით ცხოვრობდნენ, შეასწავლა ღვთისა და სამშობლოს მოყვასის სიყვარული და დააყენა ჭეშმარიტების გზაზე და გაუშვა თავის სამშობლოში და ეს არ დაივიწყოთო. ეს დიდი ბედნიერებაა, როდესაც ადამიანები იმ სიკეთეების გამო, რასაც შენ აკეთებ, მადლიერები არიან. სახარებაში არის ერთი განსაცვიფრებელი იგავე ეს ბავშვებს დაამახსოვრდება და ჩვენთვისაც ყურაცაღები უნდა იყოს, დამოძღვრელი მნიშვნელობა აქვს დიდად, აბა ისე სახარებაში არ იქნებოდა ეს შეტანი, ლიონის სახარებაშია. ერთი ასეთი აუზი იყო, ბეთესდას აუზი ერქვა იერუსალიმში და უცნაური თვისება ჰქონდა. ამ აუზს წელიწადში ერთხელ აიმღვრეოდა ხოლმე, იმიტომ რომ უფლის ანგელოზი ჩამოდიოდა და რომელი ადამიანიც მოასწრებდა და პირველი ჩავიდოდა, ჩახდებოდა აუზში და დაავადებაც არ უნდა ქონოდა, ხისიერად განიკურნებოდა. აქედან გამომდინარე, უამრავი ადამიანი იკრიბებოდა ამ აუზის ირგვლივ. ბრმები, კოჭლები, სხვადასხვა სნეულები, დაავადებულები, დაბლადაცებულები და მათ შორის იყო ერთი დაბლადაცებული 38 წლის მანძილზე
რომელიც იძულებული იყო უნდა ვიგულისხმოთ ხშირად სცილდებოდა იმ აუს ხუთი დიდი შესასვლელი ხუთის ტყვა ქონდა აი ამ აუს უამრავი ხალხი იყო უნდა მას ყოველდღიური პური ხო არსობისა და მოწყალებას ითხოვდა ხოლმე და ერთსა და იმავე ადგილას იჯდა ბუნებრივი აუს სცილდებოდა ხოლმე და გარეთ გამოდიოდა და ქრისტემ ერთხელაც ყიდა მას თვალი იუდეველები მღვდელმთავრები წიგნობრები ფარისევლები დაძდევენ უკვე მას და რომ დაინახა ძალზე შეებრალა და საოცარი სიტყვებით მიმართა გნებავს არა ითა განიკურნო კიდა რომ განიკურნო წარმოიდგინეთ ადამიანი 38 წლის მანძილზე რა შელოდება როდის ჩამოვა უფლის ანგელოზი წყალს აღროს როგორმე მოასროს რომ ჩავიდეს და განიკურნოს ჩვენთვის აქ ნიშანდობლივი მნიშვნელოვანი და ჭუის სასწავლებელი რა არის საოცარი იმედი აქვს ამ ადამიანს აბა წარმოიდგინეთ 38 წლის მოლოდინი და 38 წლის იმედ გაცრუება ერთმა ასეთი ძლიერი იმედი მოგვანიჭოს ხო ჩვენს და იმედს არასოდეს არ კარგავს რომ ეს როდისმე მოხდება და ამ დროს მასთან მოდის ცათა და ქვეყნის შემოქმედი მათ შორის შემოქმედი ანგელოზთან და რა ეკითხება კიდე რომ განიკურნო აქ შეიძლება ზოგიერთს გაუჩნდეს შეკითხვა კი მაგრამ მაშინვე განეკურნაო რა მოხდებოდაო მაგრამ ღმერთს როგორ უყვარს ჩვენი თავისუფალინება და არჩევანის უფლება იქნებ შენ არ გინდა რომ განიკურნო ეხლა თუ მკითხავთ როგორ შეიძლება ადამიანი ავად იყოს და არ უნდოდეს განკურნება აი ვინც არიან შედარებით უფროსი თაობის წარმომადგენლები დამერწმუნებიან დამემოწმებიან 80-იან წლებში თუ არ ვცდები თუ 70-იან წლებში უფრო 80-იან წლების პირველ ნახევარში მახსოვს ესეთი ფაქტი მოხდა გახმაურდა კიდეც ესეთი თვალის ექიმი იყო ფიოდოროვი რუსეთში აკადემიკოსი იყო და რაღაც ისეთი ოპერაციას აკეთებდა 32 წამში ადამიანს ყურლავდა რა და მერე შექმნა საგანგებო მანქანა ლაბორატორიები რომლებიც მთელი რუსეთის იმპერიაში დადიოდნენ და მთელი ექიმთა კოჰორტა აღზარდა რომლებიც უკეთებდნენ ოპერაციას ხარ გაჭირვებული იყო ხალხი და არ ქონდა შესაძლებლობა მოსკოვში ჩასულიყო თანამხელა რიგები იქნებოდა ანუ დიდი საქმე გააკეთა რა ამ ადამიანმა და მისი ერთ-ერთი ინტერვიუ წავიკითხე რომ საოცრება ხდებაო რა ფეტექსში რა იგულისხმებოდა ამას ვერ დაწერდა რა ქვეყანაში ცხოვრობ თუ საბჭოთა კავშირი იყო მაშინ ძალიან დიდმა ნაწილმა არა მაგრამ მნიშვნელოვანმა ნაწილმა უარი თქვა რომ ახელმოდა თვალი და განთავისუფლებულიყო სიბრმავისგან ძალით ხო ვერ განკულავდა ეს ადამიანი ეს მიდიოდა დაეულებოდა მე შემიძლია თქვენ განკულოთ გნებავს არა ითა განიკულოთ კიდე განიკულოთ და ეუბნებოდა არაერთი ბადიანი არ მინდა განკულებაო რა არის ამის მიზეზი ესენი იყვნენ საბჭოთა ბრმები რომელთაც ჰქონდათ გოტები ანუ შეღავათები და თუ ისინი ამ აიხილებოდა თვალი იმ შეღავათებს დაკარგავდნენ და ამის გამო თქვენს უარი და იმავე პერიოდში იყო ესეთი ინტერვიუ იყო რეი ჩარლზი და სტიუარტ დერილოა ისინი ბრმები არ ვიცი ცოცხლები არიან თუ გარდაიცვალნენ ვერ ვადევნებ თვალყურს სამყარო არა აქვს ამას მნიშვნელობა ესე იგი მათ რო უთხრეს აი არჩევანის წინაშე რომ დაგაყენო სინათლე ანუ ხედავდე თუ სინათლეს მიიღებ ანუ თვალი აგეხილება მაშინ სმენას მუსიკალურს დაკარგავ და ვეღარ იმღერებ რა სიზავდიო რა თქმა მუსიკალური სმენა ორივე მოპასუხა მინდა ვხედავდე იმ სამყაროს რომელშიც ცხოვრობ და ვერ ვხედავ იმ სიკეთეს რაც ღმერთმა ჩემთვის შექმნაო იმიტომ რომ ის არ იყო საბჭოთა ბრმა იმას იმდენი შეღავათები ქონდა ისედაც იმდენი ფული ქონდა რომ ეს სიკეთე მას არ დაეკარგებოდა ანუ ხდება ასეთი რამ და გნებავს არა აითა განიკურნო და აი როცა ადამიანი ესეთ მძიმე მდგომარეობაშია მაშინ ხო არ ეუბნება მინდა რომ განვიკურნო და წუწუნს ვიწყებთ ხოლმე ხო ჩვენც ჩემს მეც რა უბედური ვარ და ასე შემდეგ ერთი ადამიანი არ არის როგორ ჩავამიდგეს ერთი კაცი არ არის ოქრებზე შემეშოსო და მიმიყვანოსო ამ აუსთანო და ამდენი წელია იგულისხმება ეგ არ წერია სახარებაში ამდენი წელი რომ წყალში ჩამიყვანოსო გნებავს არა აითა განიკურნო და როცა დათანხმდა გამოთქვა თანხმობა რომ სულ და განკურნება აიღე შენი სარეცელი წადი და იარეო აიღო თავისი სარეცელი ქვია საფენები რაზედაც იწვა და წავიდა წარმოიდგინეთ 38 წელი ელოდა ამას
მოდის თვით ღმერთი არც იცის ვინ არის ის, მისი სახელიც არ იცის და სიტყვით ეუბნება არანაირი ჩვენთან რას ეძახიან ხოლმე სტაციონარული კურნალობა, არანაირი ესე იგი ფულის გადახდა, არაფერი. სიტყვა უთხრა, ადექი შენი წადი და იარე. ეხლა ყველაზე მეტად რა ენატრებოდა ამ ადამიანს, რაზე ოცნებობდა, თან დაწოლილი რო იყო ხედავდა ფეხებს, რომლებიც მიდიან და მოდიან. ენატრებოდა რომ გაევლო. ალბათ უნდა ვიგულისხმო მთელი დღე დარბოდა. დადიოდა, ნახულობდა იმ ადგილებს, რომელთან ნახვაც უნდოდა და ამასობაში ეს გაიგეს ქრისტეს მტრებმა, შაბათი დღე იყო და მოძებნეს ეს ადამიანი, იმიტომ რომ ყველა ისვამდა იერუსალიმში 38 წელი იყო თავმჯდომარე და ბეთესდა საუსთან ცხოვრობდა ფაქტობრივად. და ვინ არის ის, ვინ შენ განკურნავ და არ ვიცი ვინ არისო. და რატო ეძებდნენ? შაბათ დღეს აკრძალული იყო ადამიანს რაიმე საქმე გაეკეთებოდა. და განრისხებულები არიან იმით, შაბათს როგორ გავედა შენი განკურნება. და ისე ეუბნება რომ მე მითხრა ვაიღე შენი სარეცელი და წადი და იარეო. ანუ ქრისტეს აბრალებს რა. ხო შეიძლება რაღაც დიდი მადლიერება გამოხატოს ხო ამ ადამიანმა. ან თქვას რომ თქვათ პირობითად ვამბობ შაბათი არ იყო და გუშინ განკურნა და ასე შემდეგ. და საღამოს აღმოჩნდება ტაძარში, სადაც ქანდაგებს იესო ქრისტე. დაინახავს მას შეწყვეტ საუბარს და ეუბნება. ნუღარ შესწოდა, რათა უარესი არ დაგემართოსო. აქ იგულისხმება, რომ ერთის მხრივ ის უბედურება, რაც მას ჭირდა 38 წელი, რომ პარალიზებული იყო, დამლადაცემული, რაღაც ესეთი ცოდვა ჩაიდინა, რომლის გამოც დაისაჯა, თუმცა ყველა ავადმყოფობა ცოდვების გამო არ არის, მაგრამ ამ შემთხვევაში ასე იყო და ამავე დროს კიდევ რაღაც ისეთი შესწოდა, რის გამოც ქრისტე ამ ეუბნება, შენ კიდე ისეთი ცოდვა ჩაიდინე, რომ უარესი ცოდვა შესაძლოა შენ ჩაიდინო, ამიტომ არ შესწოდო, რომ უარესი არ დაგემართოსო. რა ცოდვა ჩაიდინა მან აი იმ დღეს თქვენი საზრით? მადლობა არ უთხრა, წარმოგიდგენთ, წადი იარეო, წავი და გაიქცა. მადლობა არ უთხრა. უმადლური ადამიანი იყო. და როდესაც გაიგო, რა თქმა უნდა, იკითხო, ვინ არისო ესო, კითხა, ხო, იგულისხმება, წავიდა იმათ და უთხრა, ვინც მე გამკურნა ის იესოა. არ არის საოცარი. ანუ დაასმინა. უთხრა, რომ მე ვინც გამკურნაო, არ ვიცი ვინ არისო, ხო უთხრა პირველად. ეხლა უკვე ვიცი ვინც არის, ის იესოა. ზოგიერთი ასე განმარტავს ამ ადგილსო, ბოროტი განზრახვით კი არ გააკეთაო ესო, არამედ უნდოდაო მათაც სოდროდათ მისი კეთილის ყოფილიო, მაგრამ მე ვეთანხმები ყველაზე მეტად, იმიტომ მე თვითონაც ასე ვფიქრობდი, როცა წავიკითხე ის განმარტება და უფრო ღრმად თუ წავიკითხავთ ამ ქვეტექსტებს, მივხვდებით იოანე ოქროპირის განმარტებას, რომელიც ამბობს, რომ რადგან ეს უმადური ადამიანი იყო, ის მართალია ფიზიკური დამლადაცემულობისგან განიკურნა, მაგრამ მთელი ცხოვრება უმადურობის გამო სულიერად დამლადაცემული დარჩაო, ანუ არ ცხოვრდა. ამიტომ უთხრა ქრისტემ, აღარ შესწოდო, მე ვიცი შენ რასაც გააკეთე. აი როგორც იუდას რო ეამბორება და ეუბნება, რო კოცნის იუდა, ვითომ უყვარს და სიყვარულის გამოხატვის გარეგანი ფორმა, უმწვერვალესი გამოხატულება არის, როცა ეამბორებიან ხო ერთმანეთს. ეამბორება და ამ დროს ქრისტე ჩუმად ეუბნება, სიყვარულით გასცე ძესაკაცისასა. ამხილა გონსუნდოდა რომ მოეყვანა. აი ხა შენ რომ კოცნი ამით ხო იმას გამოხატავ ჩემს წინაშე და ყველას წინაშე რომ გიყვარვა. და ამ დროს შენ აი ამ აქტში ამბურისა ამ გამცემ, იმიტომ რომ ამით ის ანიშნებს იმ 200-მდე ჯარისკაცს ვინც მოიყვანა, იქ ხო მოციქულებიც იყვნენ, თქვენო ვერ იცნობთო და ეს თვითონ მოიფიქრა. მე ვისაც ვიამბურებიო, ის იქნება ქრისტე და ის დაიჭირეთო. და ქრისტემ ხო ყოველივე უწყეს ხილულის და უხილავის და ამიტომ ეუბნება, ეხლა შენ რომ კოცნი სიყვარულით გასცემ ძესაკაცისასაო. და ეს მეორდება სულ საუკუნეების განმავლობაში. რამდენი ადამიანები ერთმანეთს იამბურებიან და ერთმანეთს რომ მოცილდებიან საშინელებებს ამბობენ მერე. აო ძმაო როგორ ახარ და ეს ყველაშიც ხდება სამწუხაროდ. ბავშვებს შორის. არ აქვს მნიშვნელობა ასაკს. ეს ნათესავებშიც ხდება, მეზობლებშიც ხდება და ყველგან ხდება. ეს არის სწორედ ტოლფასი იმ საზარელი
ფარისევლობისა და მზაკრობისა, რაც იუდამ გამოიჩინა, როდესაც ეამორება და ეუბნება, რომ სიყვარული დგას ძესა კაცისას.